გრიგოლ ლილუაშვილმა ბორია ივანაშვილს ომი გამოუცხადა. ანუ სუსის ყოფილი შეფი ევროპის სასამართლოში ჩივის იმის გამო, რომ მან ვერ მიიღო ქოცრეჟიმისგან ობიექტური სასამართლო, სამართლიანი სასამართლო. ეს პირდაპირ ომის გამოცხადებაა, ეს ნიშნავს საერთაშორისო მასშტაბის სკანდალს ქართული ოცნებისთვის, რადგან ქვეყანას უჩივის პირდაპირ, ნუ რეჟიმს ლილუაშვილი. და პლუს ამას, იმის გამო, რომ სუსის ყოფილი შეფს უამრავი კომპრომატი აქვს ბორია ივანაშვილზე, პირადად ბორია ივანაშვილზე, ჩვენ ველოდოთ ამ ომის განმავლობაში მისგან, მისი გარემოცვისგან, რა ვიცი, სადაც აქვს დასაწყობებული ეს კომპრომატები, რომ ეს ნელ-ნელა გამოჟონავს და ძალიან საინტერესო მოვლენების მომსწრენი გავხდებით, რასაც მივესალმები. ძალიან კარგი. ხალხმა ბევრი უნდა გაიგოს იმ სიმართლის შესახებ, რასაც ბორია წარმოადგენს და როგორც ძარცვავს და აუბედურებს საქართველოს თავისი ბაღბოსტანი რო გონია. გავრცელეთ ეს ვიდეო, ბევრმა ადამიანმა ნახოს სიმართლე.